საბჭოთა პროპაგანდა გულმოდგინედ მეორე მსოფლიო ომის საწყის ეტაპზე ჰიტლერ სტალინის ალიანსს ჩქმალავდა. მოსკოვი ნაცისტურ გერმანიას მარცვლეულის, ნავთობის და სხვადასხვა ნედლეულის კოლოსალური რაოდენობით მუდმივად ამარაგებდა. 30-იან წლებში გერმანელი სპეციალისტები აქტიურად სწავლობდნენ საკონცენტრაციო ბანაკების აგების საბჭოთა გამოცდილებას. 1929 წლის 23 აგვისტოს საბჭოთა კავშირის და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ვიაჩესლავ მოლოტოვმა და იოაკიმ რიბენტროპმა ხელი თავდაუსხმელობის პაქტს მოაწერეს. ხელშეკრულების საიდუმლო ოქმის თანახმად ორმა იმპერიამ ევროპა გავლენის სფეროებად გადაინაწილა. ერთ კვირაში 1 სექტემბერს ჰიტლერი თავს დაესხა პოლონეთს, რომელსაც 17 სექტემბერს საბჭოთა კავშირმა ზურგიდან დაარტყა. გერმანიის და წითელმა არმიებმა ოკუპირებულ ბრესტ-ლიტოვსკში ერთობლივი აღლუმი გამართეს.